თესანს არ მოდის, თუმცა წვიმიან წელწადია მოდის, თუ არა და არ მოდის. რა მოდის ხოლმე წვიმის? სიმიდი მოდის ახლა, ქერიც მოდის, ხორბალიც მოდის, თუ წვიმიან წელ, თუ არა და დარჩება ის. წყალი რო იყოს, რა თქმა უნდა, მოსავალი იქნება. ეხლა აგე რეზოშიც აი იმას თქვენ სუხელით რო წყავდა, აღარ შემიძლია ხელით წყვა. წყალი რო იყოს, ყველაფერს მოგიყვანთ ალბათ. ორფოლის მიმდებარეთ. არის ურწყავი, იქით ესება ქერი, ხორბალი, ან ბალახს თიბავენ. იგივე ოხერის მიწებზე, იგივე, თავი სხვაგანაც. სოფელში თვითონ იწყება თვით დინებით. მაგრამ არის მიწები ჭაჭარაგის მიმდებარეთ, რომელიც იწყება ნასოსით. ამ ნასოსში ერთ საათში უნდა გადაიხადოს 60-65 ლარი. ეს მოსახლეობას მძიმეტვირთად აწვება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მინაზი საერთოდ ახალციხის რაიონის მიწები არის მწირი მიწები, არ არის უხმოსავლიანი. იმიტომ რომ გლეხსო თუ უნდათ რომ მოსავალი მის მოიყვანოს და მისცეს, რწყვაც უფასო უნდა იყოს. იძახიან კომუნისტებს რათ მისწირიანო. კომუნისტების დროს იყო რწყვა უფასო, შვილო. 65 ლარია ერთი საათი და პლუს ეხლა გზაში რომ მოდის, ეგ უნდა გადავიხადოთ. და გიღირთ ამ ხელა ფულის გადახდა. რა უქნათ, აბა ოჯახი არის. დავთ ესეთ ამოდენა ფული ჩავარეთ მიწაში. რა უქნათ?